11 ივნისს დავით ბარტლაძე პარლამენტში ჯეიმს აპატურაის მიიღებს ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიის საკითხებში პარლამენტის თავმჯდომარეს საქართველოში ვიზიტის ფარგლებში შეხვდება. აპატურაი ნატოს დღეებს გახსნის, რომელიც საქართველოში 11-16 ივნისს დაიმართება ნატოს კვირეული სასტუმრო ქორთიერთ მარიოტში საერთაშორისო კონფერენციით დაიხსნება, რომელშიც ჯეიმს აპატურაი ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელი იქნება. ის ასევე შეხვედრას გამართავს თავისუფალ უნივერსიტეტში ნატოს კვირეული საქართველოში ყოველწლიურია და წელს ის მეხუთედ იმართება. Mediterranean dialogue.